Semebiani quartetis concerti mitsiskvesh 30 metris tsiqmeshi Prometheus mghulmeshi klassikuri da popularuli melodiebi shesrulda. Am ideis avtori datsuli territoriebis saagento iqo mitsols tumartashoris mokhta garemos datsvis ministri aseve diplomatebi. Irakli Vachiperezis reportaji. Gavs araordinalur garemoshi simebian kvartets kompozitsiebi arasdros sheusrulebia. Evgeni Mikheladzis sakhelobis tsentris musikosebma Prometheus mghulmeshi garemos datsvis saministros initsiativit spetsialurad musikosebistvis shekhnil improvizebul scenadze 10-amde natsarmoebi sheasrules. Es ari pirveli shemtkhova rom tghuimeshi da svatashoris sakartveloshi ara marto sakartveloshi amiet kavkasieshi. Pirveli shemtkhova rom simebian kvarteti ukros tghuimeshi da zalyan gvikharia rom mogvets amisasholeba. Garemos datsvis ministris Giglagula შულის თქმით მიწიზე და პირიდან 30 მეტრის სიმაღლეზე მედიას დარბაზში პოპულარული კლასიკური მელოდიებისა და კინომუსიკის შედევრების გაჟღერება ტურისტების მეტი დაინტერესების მიზნით ხდება. გაჩნდა ასეთი იდეა, რომ კლასიკური მუსიკის დღეები მოვაწყოთ ხოლმე და ყველა ვიზიტორს, რომლებიც შეიძლება მოხვდნენ წყალტუბოში, ქუთაისში, პრომეთეს მღვიმემ დააინტერესოს, სათაფლიამ დააინტერესოს, ოკაცემ დააინტერესოს მარტულმა დააინტერესოს, ყველას ჰქონდეს შესაძლებლობა დაუშვათ ასევე რომ კლასიკურ მუსიკას მოუსმინოს აქ. Prometheus მღვიმის ნახვის შემდეგ ემოციებს ვერ მალავდნენ სტუმრები, რომელთა შორისაც დიპლომატიური კორპუსისა და დონორი ორგანიზაციის წარმომადგენლებიც იყვნენ. It's the first time I'm here. Ამ ადგილას პირველად ვარ და ძლიერი ემოციების ქვეშ ვიმყოფები, ძალიან ლამაზი გარემოა. უნიკალური ღირსშესანიშნაობაა და თავად ფაქტიც, რომ ამ ადგილას კონცერტის ორგანიზება მოხდა, ფანტასტიკურია. ეს კიდევ ერთხელ ამტკიცებს, რომ საქართველოს კულტურისა და კრეატივის სამშობლოა. ეს ჩემი მეექვსე თუ მეშვიდე ვიზიტია პრომეთეს მღვიმეში. აქაურობა ძალიან მომწონს. არაჩვეულებრივი პრეზენტაცია მოიწყო. ჩეხეთის რესპუბლიკა ამ მღვიმის განვითარებას სულ უფრო მეტად დაუჭერს მხარს. პირველად აქ 3 წლის წინ მოვედი და შემიძლია ვთქვა, რომ მას შემდეგ ძალიან ბევრი გაკეთდა. პრომეთეს მღვიმეს ტურისტული ბილიკი კილომეტრ ნახევარი გრძელდება და 6 დარბაზს მოიცავს. ბილიკის დასრულების შემდეგ კი მღვიმეში მისულ სტუმრებს მღვიმის დატოვება ნავებით შეუძლიათ.